Pues Batumshi Expo Batumi 2013 ოფიციალურად გაიხსნა მასპინულის სასახლის საგამოფენო პავილიონის სამი დღის განმავლობაში უმასპინძლებს ბიზნეს პროდუქტები ამჯერად ბათუმში 10 ქვეყნის 80 კომპანიამ წარადგინა. ღონისძიების ფარგლებში მასპინძლების შოუ პროგრამების მოწყობასაც გეგმავენ, რომელიც კუთხის ტრადიციის პოპულარიზაციას მოიმსახურება. საყურადღებო ის ფაქტი, რომ ტურისტულ გამოფენაში წელს პირველად ჩინური და ესპანური კომპანიებიც ჩაერთნენ. ადგილობრივი ტურისტული სერვისის პოპულარიზაციის მიზნით პრეზენტაციები მომზადებული აქვთ აჭარის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებსაც. მე-6 ტურისტული გამოფენა დღეს ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლებმა და თურქეთიდან სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოსულმა სტუმრებმაც მოინახულეს. ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა გითხრათ, რომ სეზონის გახსნასთან ემთხვევა, მოგეხსენებათ, მაისის თვე ჩვენთან უკვე დასაწყისი სეზონის დასაწყისია, ტურისტული სეზონი მაქსიმალობაში საზღვაო ტურიზმის. შესაბამისად აღნიშნული გამოფენა ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, ამასთან 8 ქვეყანა მონაწილეობს. ჩვენ გვერდით რეგიონები, პირველ რიგში თურქეთის რესპუბლიკიდან დღეს სტუმრობს ჩვენ არტვინის, რიზეს და ტრაბზონის გუბერნატორები. მსგავს გამოფენებში პრინციპში ყველა ფუძლობს მონაწილეობას, იმიტომ რომ ახლა ვიყავთ ახლახან გავიხსენი. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რადგანაც ახლა ვიყავთ, მინდა რომ გავაცნოთ საქართველოს, ამ ეტაპის ჯერ საქართველოს მასშტაბით გავაცნოთ ტურისტულ კომპანიებს, სხვადასხვა კომპანიებს, რომლებიც თანაც საინტერესო იქნება მუშაობა, რა თქმა უნდა, კლიენტების მიზნებზე მუშაობს.